ბოლო რამდენიმე თვეა თითქმის ყოველ ვიკენდზე თბილისი მსოფლიოში სახელგანთქმული არტისტების მასპინძელია. რამდენიმე ლოკალური კლუბი ლოკალური მუსიკოსებით უკვე ძველი გარდასული დროა. ამჟამად საქართველოში ელექტრონული მუსიკა ის სფეროა, რომელიც ელვისის სწრაფით ვითარდება და ამაზე ის რამდენიმე ფესტივალი მოწმობს, რომელიც ხალხის ნაკლებობას არასოდეს უჩივის. Autonomica meets Met, as a queer project, რომელიც ქართულ გერმანული ერთობლივი ნამუშევარია. ლოკაცია მთაწმინდის პარკი, კლუბი ანდერვილი გახლავთ. სტუმარი კი ისეთი არტისტი, როგორიც მაგალითად ნიკ ვორენია. ჩვენ გვყავდა საუკეთესო არტისტები ვიზუალში ჩამოყვანილები და სხვანაირად შევფუთეთ აქაურობა. თუნდაც ეს ავტონომიკა, ესეთი რამე აქ არასდროს არ ყოფილა, მე როგორც მახსოვს და ვეცდებით, რომ ლოკაციები შევცვალოთ, ადგილები შევცვალოთ და სხვადასხვა ადგილები მოვიცვათ და შეიძლება რომ მთელ საქართველოსაც მოედოს ჩვენი ავტონომიკა. მედისა და ავტონომიკას ერთობლივი პროექტი პრომო ივენთია. ბერლინში დაარსებული კლუბი ავტონომიკა და ჯერ კიდევ 2009 წელს შექმნილი სტუდია, რომელიც ციფრული კულტურის განვითარების მიზნით დაფუძნდა. მათი ერთობლივი ფესტივალი აქცენტს არა მხოლოდ მუსიკაზე, არამედ ვიზუალურ არტზე და იმ თანამედროვე არტისტებზე აკეთებს, რომლებიც ვიჯეინგით დაინტერესებული თითოეული ადამიანისთვის მისაბაძი მაგალითები არიან. მე ვფიროთ დღეს საღამოს გუშინივო ქალაქსმა წარმოგვიდგინა სამდემე ფიგის და ვიზუალური წარმოდგენათ, როგორ შეიძლება ესე თქვას. დღეს იქნება ლასლო ბორდოსის, მე ჩემთვის ფავორიტია ეს არტისტი არქიტექტურული მეპინგის ინდუსტრიაში. საათიანი ნონსტოპი კლუბ ანდერვილში გაიმართა. ღონისძიებაზე ქართულ არტისტებთან ერთად ისეთმა მუსიკოსებმა დაუკრეს, როგორიც ნიკ ვორენი, პეტერ შუმანი, როდე ჰაგელშტაინი თუ ნიკონი არიან. ორგანიზატორებმა სპეციალურად ღონისძიებისთვის ავტონომიკას უზარმაზარი ლოგო ბორბლის ქვეშ აღმართეს. აი ეს მომეწონა. In a bag? თავიდან რომ ამოვედი, თავი პარიზში მეგონა. პირველად ვარ თბილისში. აკუკრავდი, პატარა ტენჩი შევიკრიბეთ. ჯერ წვიმდა, არავინ იყო, მაგრამ ბოლოს ხალხი მაინც შეიკრიბა და კარგი ფართის გამოვიდა. წვიმიანი ამინდის მიუხედავად, მთაწმინდაზე ამოსვლა ბევრს ნამდვილად არ დაზარებია. კლუბმა ყველა დაიდია, ის ადამიანები, ვისაც ყოველ ვიკენდზე სხვადასხვა ღონისძიებაზე შეხვდებით, ისინიც, ვინც ივენთის არსით დაინტერესების გარეშე მოხვდნენ აქ. მოკლედ, ტრადიციულად ჭრელი საზოგადოება მთელი 36 საათის განმავლობაში ივენთს არ დაჰკლებია. ერთადერთი აი ყოველთვის აი პრობლემა მე ვფიქრობ ესე არის, ეს არის გახმოვანება რა. მე ვფიქრობ კაი მუსიკას რომ მოусმინოთ ან ელექტრონულ მუსიკას, პირველ რიგში გახმოვანება იყოს, გახმოვანება უნდა იყოს უმაღლეს დონეზე. ვფიქრობ რომ ყველაფერი დაიხვეწება რა, ძალიან მინდა რომ ესე იყოს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ საერთოდ როდესაც აი ესეთ ფესტივალზე მოდიხარ თქო, ესეთ ღონისძიებაზე ნაკლებად უნდა ფიქრობდე ან ჩხუბზე და აგრესიაზე და ესეთ რაღაცაზე. მედისა და ავტონომიკას ერთობლივი პროექტი მხოლოდ სტარტია. მუსიკალური ფესტივალის გარდა ორგანიზატორებმა კვირას სამდე მეპინგში ვორკშოპს უმასპინძლეს. პრომო ივენთის მთავარი შედეგი ის ვიდეო იქნება, რომელიც ორგანიზატორთა ერთობლივ ქართულ ფესტივალს ყველას გააცნობს და უკვე სამომავლოდ ხალხს არა მხოლოდ საქართველოდან, არამედ ამიერკავკასიიდანაც მოიზიდავს.